თუ ვინმეს მოდით აი თქვენ ამ ლოგიკას გავყვეთ რომ იმ სამ ადამიანებს არ არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ისინი შევიდნენ პარლამენტში როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები მაგრამ მერე დატოვეს პარტია ამ ადამიანებმა დასახელების გარეშე სამწუხაროდ ну რაღაცა ისროლეს ხაერში სიტყვები რაზეც ამ სიტყვები ეს სიტყვები ესე ვთქვათ აიღო რუსულ მოოცნებამ და ეხლა ახდენს ამ სიტყვების ტირაჟირებას. Ну გასაგებია, ხო? ეხლა ძალით უნებრიეთ რუსული ოცნების წისქვილზე წყალი დაასხეს და მისცეს საშუალება რომ ილაპარაკონ ეხლა რატო გააკეთეს, არ ვიცი მართლა, არც მაინტერესებს. Მე ლოგიკურად ვჯელო და მინდა რომ ყოველს ლოგიკურად ესმოდეს ეს თემა. Სტატუსის მიღება არ ნიშნავს ავტომატურად ევროკავშირის წევრი ქვეყნის გახდომა საქართველოს მიერ. Თუმცა ავტომატურად ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი ვალდებულება რეფორმა ამ სტატუსს მოყვება. Და ხალხი ბრძენია და ხალხი ძალიან კარგად ესმის, ვინ შეიძლება განახორციელოს ეს რეფორმები. ხო, ჩვენ შეგვიძლია ქუჩაში გავიდეთ და მოსახლეობას ვკითხოთ, მე არ ამგონია რომ ჩვენ ვნახოთ ადამიანი, რომელიც გეტყვით რომ რუსული ოცნება მაგალითად რუსული ოცნება, რომელიც დანიშნა რუსი ჯაშუში прокурорат чаатарес прокуратурис реформас. Ну, ეგეთ ადამიანებს მე ვერ ხედავ. მე ვერ ხვდები. Кучаში დავდივარ ჩვეულებრივად. Მე არ ამგონია რომ იყოს ადამიანი кучаში რომელიც თქვენ გეტყვის რომ ეს რუსული ოცნება რომლის მოსამართლეები არიან დასანქცირებულები როგორც კორუმპირებული მოსამართლეები ეს რუსული ოცნება ჩაატარებს სასამართლო რეფორმას. Ну, ეს ხო დაუჯერებელი არის. დაუჯერებელი არის რომ რუსული ოცნება რომელიც ახლა დაკავებული არის ბაობაბების თრევით აქეთიქით რამეს გაუკეთებს ხალხს სოციალური თვალსაზრისით გულისხმობ ხო ჩაატარებს ჯანდაცვის რეფორმას თუ განათლების რეფორმას თუ გლეხებს დაეხმარება არ ამგონია რომ ესეთი ადამიანი იყოს მე ვერ ხვდები ესეთ ადამიანებს ქუჩაში დავდივარ ჩვეულებრივად აქ მნიშვნელოვანი არის რომ ეს ყველაფერი გასაკეთებელი იქნება იმის შემდეგ რაც სტატუს მივიღებთ. კი ბატონო, ან თქვენ ეთანხმებით რომ მომავალ წელს არჩევნებში არჩევნები იქნება. არჩევნები იქნება მომავალ წელს და ბუნებრივია ვინც მოიგებს ამ არჩევნებს ის განახორციელებს ამ რეფორმებს და ეს არ იქნება რუსული ოცნება. ჩვენ რაღაცა ეთახლა პოლიტიკურ წრეებში ის დისკუსიაც წავიდა რომ გადამწყვეტია არჩევნები უბრალოდ სტატუსი იმიტომ რომ ევროინტეგრაციის პროცესში ეტაპია რომელიც უნდა გადავლახოთ მაგრამ ასევე გადამწყვეტია არჩევნები ან ზოგადად არჩევნები და სტატუსი ეს სასწორის ორ პინაზე დევს არა ნახეთ სტატუსის მიღება ნიშნავს იმას რომ ამ არჩევნებში ვინც გამარჯვებს ამ სტატუსთან ერთად მოსულ ვალდებულებებს შეასრულებს და განახორციელებს იმ რეფორმებს და შეიყვანს ქვეყანას ევროკავშირში. Არ ამგონია რომ საქართველოში ვინმე იყოს რომელსაც ჯერა რომ აი ეს რუსული ოცნება რომელიც ყველაფერს აკეთებს რომ ეს სტატუსი არ მივიღოთ განახორციელებს იმ რეფორმებს რაც ევროკავშირი სთხოვს ამ სტატუსთან ერთად. კი ბატონო. აი თქვენ ამბობთ რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს რომ სტატუსი ვერ მივიღოთ, მაგრამ თუ კი მივიღებთ, ბუნებრივია ამას ასიკეთოთ თავისთვის გამოიყენებს და აი მაგალითად იტყვის რომ მე რომ ვამბობდი რომ ოპოზიცია საბოტაჟით იყო დაკავებული, თვითონ ოპოზიციაშიც ამას ადასტურებდნენ, ნუ ეს ჩემ მოკლედ მისი პროპაგანდისტვის გამოიყენებს, მაგრამ მე მინდა კითხოთ ოპოზიციისთვის რა ტიპის შესაძლებლობას იძლევა სტატუსი. იმედის ეთერის მეშვეობით პოსტივის თუ რუსთავი ორის მეშვეობით ისინი იტყვიან ყველაფერს რაც მოუნდებათ. ეხლა სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ნამდვილად სიტყვას ფასი არ აქვს უკვე სამწუხაროდ რუსული ოცნების მხრიდან გაჟღერებულ სიტყვას არანაირი ფასი არ აქვს. ყველაფრის მთქმელები არიან და არანაირი თქვათ ეხლა შეზღუდვა მათ არ გააჩნიათ. რაც უნდა იმას ამბობენ და რაც უნდა იმას აკეთებენ სამწუხაროდ. ოპოზიციისთვის რატომ მნიშვნელოვანი არის ამ სტატუსის მიღება? გითხარით, იმიტომ რომ ამ სტატუსთან ერთად მოდის უმნიშვნელოვანესი რეფორმები. და ჩვენ საქართველოს თუ გაუშვა ეხლა ეს შანსი. მე დასაწყისში ვთქვი, არ ვიცი, არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ შეიძლება ეს ფანჯარა გაიხსნას ჩვენთვის რამდენიმე თაობის შემდეგ. და ეს თაობები, რომელიც ეხლა ცხოვრობენ საქართველოში, უკვე ეს შანსი ვერ გამოიყენონ. 2 მილიონი ადამიანი გავიდა ქვეყნიდან. 2 მილიონი ჩვენ უკვე 4 მილიონზე ნაკლები ადამიანი ცხოვრობს საქართველოში და ეს ადამიანები ახლა მუშაობენ მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში. კაპიკებზე მუშაობენ, იმიტომ რომ გამოაგზავნონ აქ ფული, რომ აქ სამსახური არ არის, აქ სამუშაო ადგილები არ არის. 2012 წლამდე ჩვენ მოახერხეთ და გავაკეთეთ ვაჭრობის ხელშეკრულება ამერიკის შეერთებულ შტატებთან
Eurocavshirtan gvaq vaqrobis khelshekruleba. Ეს არის ორი ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ ქვეყანას პოტენციურად აძლევს უამრავი სამუშაო ადგილის შექმნას. Თუმცა ამის ნაცვლად ჩვენ ხედავთ, როგორ ბაობაბებს ათრევენ აქეთ იქით. ხო, ბაობაბებში ჩანს პრიორიტეტი ბიძინა ივანიშვილის. კი, დამოკიდებულება ჩანს. და ხო, ჩანს. ბაობაბის ძინამდე გარაფერი არ ამაქვს. მაგას ვამბობ, ანუ სწორი იმ კუთხით უნდა შევხედოთ ამ ბაობაბებსაც. მათ შორის. 300,000 ბავშვი შიმშილი. კი ბატონო, ერთ თემაზე მინდა ასევე გადავიდე, ეს შეეხება არჩევნებს და მის ლეგიტიმურად ჩათვლას. საინტერესო იყო პეტრე ცისკარიშვილის განცხადება, რომ იმ პირობებში თუ კი მიხეილ სააკაშვილი იქნება ციხეში, არ ჩაითვლა წარმოუდგენელია ლეგიტიმურად ჩაითვალოს არჩევნები. შეგიძლიათ უფრო მეტი გვითხრათ, რა ტიპის მიდგომა უკვე არის თუ არა ჩამოყალიბებული ამ პოზიციაზე პარტია? ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი. დიახ. მას წაართვეს საქართველოს მოქალაქეობა, ის ახლა იმყოფება ციხეში, სადაც არის, სადაც იბზვის თავისი სიცოცხლისთვის. ხო, არავის მე მგონი საქართველოში არ დარჩა ეჭვი, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე, ძალიან მძიმეა. Uamravi ექიმის დასკვნა არის, რომ მდგომარეობა არ მძიმე. ჩვენ თვლით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თვლის, რომ მანამ სანამ მიხეილ სააკაშვილს არ მიეცემა შესაძლებლობა. ბოლო დასკვნა არ არის მაინც და მაინც რეკომენდაცია, რომ ის გადაიყვანონ ციხეში, თუმცა რამდენი რეკომენდაცია გაეცა? მდგომარეობის გაუმჯობესება რამდენი რეკომენდაცია გაეცა იმის შესახებ, რომ უნდა იყოს გადაყვანილი საზღვარგარეთ? კი ბატონო, ამას ერთხელ არ ვარ. რამდენი? ბოლო მდგომარეობაზე მინდო. რამდენი რეკომენდაცია იყო დაწყებული ჩვენი უცხოელი კოლეგების და დამთავრებული უცხოური ექიმები. მაგრამ ის მაინც ციხეში არის, ის მაინც არის ჩაკეტილი. ჩვენ თვლით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თვლის, რომ რადგან მიხეილ სააკაშვილი არის ჩვენი პარტიის ლიდერი, მას უნდა მიეცა შესაძლებლობა, რომ სრულყოფილად იყოს ჩართული ამ საარჩევნო პროცესში. ჩვენ მუშაობთ ამაზე, ძალიან მალე გაიგებთ ჩვენ მოსაზრებას, როგორ ამას ვაპირებთ და ყველასთვის იქნება აბსოლუტურად ნათელი. ეს საინტერესოა იმ კუთხითაც, რომ ეს სამართლებრივი პროცესიცაა მათ შორის, ხო? მე არ მინდა რომ გაუსწრო მოვლენებს, ძალიან მალე ყველაფერს გაიგებთ. კი ბატონო, და თუ კი ვითარება არ შეიცვლება, მოკლედ წინასწარ იმის გამოცხადება, რომ არჩევნები არ ჩაითვლება ლეგიტიმურად, როგორ შეიძლება საზოგადოებამ აღიქვას? ამ არჩევნებს მოყვება ეს ხომ არ არის რაღაცნაირად ის ამ არჩევნებს იქნება ძალიან ბევრი პრობლემა. ძალიან ბევრი. Da, am probleme, ze unda vilaparakot legitimatsiaze, unda davitskot laparaki ekhla. Sheileba tken aritsi da me dartsmunebuli var 99% chveni amomchevlebis aritsis, rom rusulma otsnemam gadatsqita ugnebis gaertianeba. Es zalyan teknikuri sakitkhi jghers. Jghers zalyan teknikuri. Magram chven gvekneba orjer upro naklebis archeno ugnebi da tken michveuli ro khart rats ubanze mis ro mikhvalt khmas miscent. ეხლა ამ მისამართზე სავარაუდო თქვენ ეს უბანი უკვე არ დახვდებათ. ეს რას ცვლის? ძალიან ბევრს. მაგალითად, იმიტომ რომ დადგება უბნებთან ძალიან დიდი რიგები, თუ ადრე უბანზე საერთო რაოდენობა მოსახლეობის იყო 2000 ამორჩევის, ეხლა იქნება 4. მაგრამ ელექტრონულად ელექტრონულად რიგთან და უბნების გაერთიანებასთან არაფერი საერთო არ აქვს. იმ ელექტრონული მოწყობილობები, რომლებიც ჩამოიტანეს, ჩვენ ვითხოვთ აუდიტს ამ მოწყობილობების. თუმცა CSGO ჩვენს გარეშე ატარებს ხსნომებს, რომ ჩვენ არ დავსვათ ის კითხვები, რომელიც ასე ვთქვათ, არ არის მათთვის კომფორტული და ძალიან მარტივად ერთწუთში აგიხსნით. თავი კითხვა მე რა მაგალითად რაც მაქვს 25 წელი მუშაობ ამ სფეროში, არა მარტო საქართველოში. დასავლეთ ევროპა, ამერიკა, აღმოსავლეთ ევროპა, აზია არჩევნებზე მუშაობთ. ეგრეთ წოდებული ელექტრონული არჩევნებით რუსული ოცნება მოაგვარა თავისი მთავარი პრობლემა. ეს პრობლემა რა არის? ყველა არჩევნებზე თქვენ ხედავთ იმ ქალბატონებს, რომლებიც სიებთან ერთად დგანან და აღრიცხავენ ამ მომჩელებს, ხო? აჰა. ხო გინახიათ ყველას? და ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ამაზე მიუთითებს, რომ ეს კანონის დარღვევა. აი მოწყობილობას თუ ექნება კავშირი, რომელიც უბანზე დგება, კავშირი ჩვენ ამას ვეძახით დედასთან. დედა არის მთავარი პროგრამა, რომელიც არის ბაზა ამ მოწყობილობის. თუ ამ მოწყობილობას ექნება კავშირი ამ დედა პროგრამასთან, რომელიც იქნება სუსში. ონლაინ რეჟიმში სუსი გაარკვევს, ვინ მივიდა არჩევნებში და ვინ არ მივიდა არჩევნებში და უკვე არც დაສჭირდება ის ქალბატონები გარეთ, რომელიც აღნიშნავენ. იმიტომ რომ მოწყობილობა, იმიტომაც ელექტრონული მოწყობილობა, რომ ავტომატურად გააგზავნის ამ ინფორმაციას
deda platas, deda programas, rad zginda dauza. Xo mart ivat xusni, xor tuli araris. Anu isomeli. Chen eshekit kobi bua. Sartu dargamorit xaus. CSK gwe ubne bar, ois mot kobi leba, shigni tarikne ba. Chen xoar, tkon shele ba endu CSK, me arvendo bi. Nishnalovaniarom asutkat monitoringi moxtes dagurve ba da. Ratkon, chen vitkotros saertashorisho. Nakhet ram rasa intereso magalits mogikhvan. Natsionalnom mozdraobam 10 tvis tsin aertshia tavjdomare, kho? Ჩვენ ვენდეთ საერთაშორისო კომპანიას, ამერიკულ კომპანიას, რომელმაც ყველანაირად მოაგვარა ამ არჩევნების ტექნიკური უზრუნველყოფა. Პარტია ენდო თავისი საარჩევნო, თავისი შიდაპარტიული არჩევნების პროგრამა ამერიკულ IT კომპანიას, გამოცდილ კომპანიას, რომელმაც ააწყო ეს პროცესი. ჩვენ ვაჩვენეთ მაგალითი, რომ არსებობს მსოფლიოში კომპანიები, რომელსაც ვერ მოგვ ქთამს ვერ გადაუხდი, არ უღირს არანაირი ქთამი თავისი რეპუტაციიდან გამომდინარე. ვერ მოისყიდით ამ კომპანიებს. კი ბატონო. მაგრამ CSK-ს ატარებს ეხლა შეხვედრებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გარეშე, რომ ის უხერხული კითხვები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, არ იყოს დასმული, მაგრამ დავსვათ ამ კითხვებს, ბუნებრივია, არა მარტო CSK-სთან, არამედ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან.